Zura Bramishvili musikosi. Bolo dros ugure Jim Jarmusch'is kholo chaqvarebulebi gadarchebian. Ona tsana didi shtabishteliba. Zalyan lamazi filmia, ara marto lamazi, rogorc estetikura zalyan lamazi, ise zalyan bevri iseti azridebs am filmshi ro. Zalyan didi shtabishteliba moxtina urchebro. Maqurebuls es filmi nakhos. Da saertot, ra vitsi, ert-erti chemi saqvareli filmi ari Kartul filmeps tu avigebt Georgobis tve Ardaidardo. Asave Formanis Google-is vigatsan Google-is putes gadauprina. Irmebze monadire. Bevri filmea, ra vitsi, ekha ese tsnelia tkma. Ik Fellinis filmebi, ese konkretulat rtulia tkma, magram. Ну ай filmebi, ras vtki printsepshi. Asteri da Margarita Bulgakovis, Gogolis motkhrobebi, Ajapshavela, Borgesis motkhrobebi. Mousminut, albet Mozartis da Bachis shemokhvedeba ari es svadasva natsarmobebi, is Prelude da Fuga ikneba Bachis tu Goldberg variatsiebi tu konsertebi, Mozartis Requiemi. Ეს არის ალბათ ისეთი გამორჩეული შედევრები. მაინც მე მიმეჩნია, რომ ბახი და მოცარტი ეს არის ყველაზე დიდი კომპოზიტორები. მე ჩემთვის ეგრე აღმოჩნდა. აი ამ ქალაქში ახლა მომიწია რაღაც ჩემი სამსახურიდან გამომდინარე რაღაც გასვლითი სტუდენტების პროგრამა იყო იტალიაში, რომში. რომი არის რაღაცა რასაკვირველია, ძალიან ძნელი ერთი ქალაქის გამოყოფა ესე. Მაგრამ ეს რომი რაღაც განსაკუთრებული ისრაბეშტილება დატოვა. აი ესეთი ემოცია ისე მეგონა რომ ადამიანების აშენებული არ არის, რაღაც მგონია რომ ღმერთების აშენებული ქალაქია რაღაც საოცა. იმდენი რაღაცა არის ერთად ამ ერთ ქალაქში მოყრილი რომ ძალიან დიდი ისრაბეშტილება მოახდინა. ალბათ ერთხელ რომში მაინც უნდა მოხდეს ყველა. Სამწუხაროდ მე ვერ მო ეს ჩემი პროფესია ხო ჯაზური მუსიკა არის და ვერ მოვესწარი ბილევას ცოცხალს და ბილევასის კონცერტზე დიდი სიამოვნებით გადავხდიდი ერთი 6 თვის ჰონორარს ერთი თვის ეს კი არა. Ну ჩემი ყველა ეს დიდი გართობა ასე ვთქვათ ჰობიც არ ქვია, ანუ ჩემი ცხოვრების ნაწილი გახდა ეს არის თევზაობა. ანკესით ტბებზე. Უფრო აი ეს დიდი თევზებზე თევზაობა მიყვარს და საკმაოდ წარმატებულადაც თევზაობ და ეს არის ჩემი ყველაზე დიდი გართობა და დასვენებაც. ალბათ უფრო მთიან კურორტებზე ეს თათუშეთი იქნება, სვანეთი, რაჭა, აზბეგი, რა ვიცი. ორჯერდი რო წასულიყო. Არა მაქვს ესეთი ბოლო დროის ამოჩენებული ნივთი და ამაზე რა ვიცი. Профессорი გასახარდა. Рад профессия შეეხება, ჩემი რჩევა იქნება რომ რა შეიძლება ღრმად უნდა დაეუფლონ პროფესიას ახალგაზრდები, სწავლა და პროფესიონალიზმი. Ანუ ბოლომდე უნდა რაც უფრო მეტ სწავლობენ, უფრო მეტი არის კიდე სასწავლებელი თავისთავად ხარ, რაც უფრო ღრმად ჩაყვინთავენ, უფრო დიდი სიღრმეები მოდის და ურჩევა ახალგაზრდებს რომ თავს დაუზოგავად ისწავლონ და დაეუფლონ პროფესიას. ზოგადი რეკომენდაცია ალბათ ყველა მოქალაქემ, მომავალმა თაობამ უნდა ისევ და ისევ პრიორიტეტი განათლება და უნდა იყვნენ უშუალოები და ყველა წუთით უნდა იცხოვრონ ისე როგორც ბოლო დღე, ანუ ცხოვრება იმდენად ხანმოკლე არის, რომ უნდა მიიღონ ყოველი წუთიდან სიამოვნება. რასაკვირველია კარგი გაგებით.